Dambulma Samedicino Turizmi Saertašeorizo Gamopenas Umasprinzla Aras Tavazoben Turkatis Tsamqvani Klinikebi Msopliosi Amis Gageba Specialurat Moqobili Informatsiuli Stendebidan Iqo Shesazrebeli Azze Meti Kveqnidan Mitso Ustumneb Shoris Sakartvelos Iqo. Sofia Romigos, ქვეყანა დედაქალაქი იქნებოდა სტამბოლი. Ჯერ კიდევ საუკუნეების წინ ასიაფასებდა ამ ქალაქს ფრანგი იმპერატორი ნაპოლეონ ბონაპარტი. Ამ ქალაქის ისტორიაში დღემდე უამრავი ტურისტი მოგზაურობს. Ამჯერად თურქეთმა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებს უმასპინძლა. Თანამედროვე მედიცინის მიღწევების, სიახლეების, სტანდარტები აქ წამყვანმა კლინიკებმა სამედიცინო ტურიზმის განვითარების მხრივ არაერთი სიახლის შესთავაზა მოწვეულ სტუმრებს. Სამედიცინო ტურიზმის ყველაზე მასშტაბურ საერთაშორისო გამოფენას წარმომადგენლები საქართველოდანაც ესტუმრნენ. Საქართველოს გააჩნია უზარმაზარი პოტენციალი, განსაკუთრებით რეგიონალურად, გააჩნია შესაძლებამისი იმიჯი, რომელიც მოყვება ჩვენი საბჭოთა წარსულიდანაც და ჩვენ შეგვიძლია ჩვენი უახლოესი მეზობლებიდან, მათ შორის ჩრდილოეთ კავკასიიდან, აზერბაიჯანიდან, თურქეთის ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილიდან, ირანიდან, შუა აზიის ქვეყნებიდან მოვიზიდოთ პაციენტები საქართველოში სამკურნალოდ და ჩვენგან არამხოლოდ მიემგზავრებოდნენ პაციენტები უცხოეთში მკურნალობის მიზნით, არამედ ჩამოდიოდნენ საქართველოში სამკურნალოდ. Ასე რომ საქართველოსთვის ამ სამედიცინო ტურიზმის გლობალურ ღონისძიებებში მონაწილეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და მომავალში მივესალმებოდი, თუ ქართული კლინიკები უფრო ფართოდ იქნებოდა აქ წარმოდგენილი. Გამოფენაზე სხვადასხვა ქვეყნის სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებმა ერთმანეთს საკუთარი შეთავაზებები გააცნეს. Ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია გავიზია, რომ სხვა ქვეყნების წამყვანი კლინიკების გამოცდილება. Ასეთი ფორმატის შეხვედრები საშუალებას გვაძლევს დავამყაროთ ახლო ურთიერთობები სხვადასხვა დარგის წამყვან სპეციალისტებთან და ჩვენი კადრების კვალიფიკაციის ამაღლების მიზნით მოვახდინოთ დავგეგმოთ როგორც პაციენტების, ასევე სპეციალისტების გაგზავნა სხვადასხვა კლინიკებში. Стамбулში მე წარმოვადგენ ჩრდილოეთ კავკასიიდან სამედიცინო ტურიზმს, რომელსაც ვახორციელებთ პაატა რატიანთან ერთად. Ჩვენ ერთობლივად ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ პაციენტებმა, ვინც ჩვენთან თანამშრომლობას გადაწყვეტს, ისეთი ხარისხის მომსახურება მიიღონ, როგორიც სურთ. Სამედიცინო ტურიზმის საერთაშორისო გამოფენის ფარგლებში საქართველოდან ჩასული სტუმრებისთვის სტამბოლის რამდენიმე კლინიკაში სპეციალური ვიზიტი დაიგეგმა. Კლინიკების პაციენტების დიდი ნაწილი უცხოელებს წარმოადგენს. თანამედროვე აპარატურით, ინტერიერით და კვალიფიციური მედიცინის სფეროს წარმომადგენლების ხელშეწყობით აქ ყოველობიროა შექმნილი მსოფლიოს ნებისმიერი ქვეყნიდან პაციენტების მისაღებად. Turketis მიმართულებაზე მოქმედებს გამარტივებული პროცედურა, კლინიკებთან დაკავშირება უფასოა და ხორციელდება უპრეცედენტო ფასდაკლებების აქცია. Ეხლა ვიმყოფებით სწორედ ერთ-ერთ ჩვენ პარტნიორ კლინიკაში, ეს არის Live Hospitali და თუ როგორი გარემო აქვს და რა კომფორტია შექმნილი ჩვენი პაციენტებისთვის, თქვენ თავად შეგიძლიათ შეაფასოთ. Აღმოსავლური და დასავლური კულტურის შეხვედრის ადგილად ქცეული ქალაქი დღემდე უამრავ ტურისტს იზიდავს. We came here because დიდარი კულტურის მქონე ქალაქში თითქმის არასდროს არ ყოფნის დრო იმისთვის, რომ გაიცნო. Მე ჩემს მეგობრებთან ერთად აქ კიდევ ერთხელ ჩამოვალ. ლურჯი მეჩეთი, აია სოფია, ტოპკაპის სასახლე, ისტორიული ადგილები დაწყებული ამ ქალაქში ყველგან შეგიძლიათ აღმოაჩინოთ საკუთარი სტამბოლი. Ბაზარი 1500 წლის ისტორიას ითვლის. აქ მასულ ტურისტებს საშუალება აქვთ აქ შეძენილი საჩუქრებით საკუთარი პატარა აღმოსავლეთი საკუთარ ქვეყანაშიც საჩუქრად წაიგონ. შენ როცა მზე ჩადის ადგილობრივები და ტურისტები საღამოობით ასეთ ადგილებში თავშეჯდეს ერთმანეთს, შთაბეჭდილებებსა და გამრილი დღის ამბებს უზიარებენ. Стамбулში ღირსშესანიშნაობების ხილვის შემდეგ საღამოებით ჩარლულუ ალიფაშას კაფე არის აქ ჩამოსული ტურისტებისთვის საუკეთესო ადგილი იმისთვის, რომ უფრო უკეთ იგრძნონ აღმოსავლური სურნელი. მე შევეცდები, არ ვიცი როგორ გამომივა. Nice.
Mestambulshi vchorob, mak titkmis qovel sagamos movdivar, vis ar nakhavt ak, am adgilze stumrobis gareshe tsarmoudgenedia Stambuli gaitsno. Rogorc ambuben am khalaks, ertkhel tu est umre misuket gasatsnobat meore dabrunebis ruli autsilebs.